Ამლაბრის რეზიდენციასთან დაკავშირებით ხელისუფლებას გადაწყვეტილება ჯერ არ მიუღია. პრეზიდენტის მოქმედი და მშენებარე სასახლეების მიმართ კი განსხვავებული დამოკიდებულება აქვთ თავად პრეზიდენტობის კანდიდატებს. არც ერთმა კონსტიტუციური თანამდებობის პირმა არ უნდა დაიკავოს ავლაბრის საპრეზიდენტო რეზიდენცია. ეს შენობა გახდეს საქართველოს ერთი დამატებით ძალიან საინტერესო სავიზიტო ბარათი და ამ შენობის ოთახებში გამოიფინოს ქართული ცივილიზაციის ნიმუშები.